აზროვნების აკადემიასთან ჩვენ მრავალი წელია სხვადასხვა პროექტებით თანამშრომლობთ და დღეს გვყავდა არაჩვეულებრივი, ყოველთვის საყვარელი, ყოველთვის ძვირფასი სანდრო ჯეჯელავა თემით, რამაც აქამდე მოგიყვანა შორს ვერ წაგიყვანს. დღევანდელი დღე შედგა თან ძალიან კარგად. ზოგადად აზროვნების აკადემიასთან თანამშრომლობა იყო საკმაოდ ნაყოფიერი. მრავალი ღონისძიების მხარდამჭერი და სპონსორები ვიყავით. ვფიქრობ, რომ ძალიან კარგად დავასრულეთ ჩვენ 2025 წელი და მადლობა ჩემს კომპანიას ავერს, რომ ამის შესაძლებლობას აძლევს ადამიანებს, საზოგადოებას, რომ საკმაოდ საინტერესო თემები მოვისმინოთ, განვიხილოთ, დავფიქრდეთ და კიდევ უფრო კარგად წარმართოთ ჩვენი საქმე. შეხვედრა ძალიან სასიამოვნო იყო, ესეთი შემეცნებითი და საინტერესო. მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ გამოცდილი ხალხი აქვს, შეკრებილი თავის სფეროში და ალბათ ცხოვრებაშიც, პატრონმა სანდროს მოყვა ერთი ისტორია, სადღაც გერმანიაში იყო და ერთ-ერთმა ადამიანმა, როგორ თქვა, ფაქტურად ჩამოანგრია მისი რაღაცა იდეა, იმიტომ რომ პირდაპირ უთხრა მას სიმართლე, რომ მოკლედ არ ვარგაო რა. ხო და ხანდახან რაც ადამიანი შეიძლება გვერდიდან მოიჩვენოს რაღაცა თითქოს ბანალურია და ისედაც იცის, მაინც განსაკუთრებული ადამიანები ახერხებენ, რომ მათ ახლებურად მიიტანოს სათქმელი ადამიანებამდე, და მეც დღეს ისეთი განცდა მქონდა, რომ აი აკარგია რომ მოვედი, იმიტომ რომ ყველა ის რაღაცა აზრები რაც აქ ითქვა, ძალიან აქტუალურია ჩემს ცხოვრებაში. ყველა შეხვედრას დავესწარი, ავერსის და აზროვნების აკადემიის ერთობლივ შეხვედრებს. განსაკუთრებით მინდა აღვნიშნო დღევანდელი დღე, ყველანაირ მოლოდინს გადააჭარბა, იყო ძალიან საინტერესო. ბევრი სიახლით მივდივარ, ბევრ რამეზე დავფიქრდი. ასეთი შეხვედრები ძალიან მნიშვნელოვანია საზოგადოებისათვის. ძალიან კარგი ღონისძიება იყო ავერსის და აზროვნების აკადემიის ერთობლივი ძალებით ორგანიზებული და მე ვფიქრობ, რომ იმ ხალხისთვის, ვინც არის მოწყურებული სწავლას, სიახლეს და განსხვავებული და საინტერესო აზრის მიღებას, ძალიან მნიშვნელოვანია ესეთი ღონისძიებები, მით უმეტეს უსასყიდლოდ ამ შემთხვევაში და ორი ესეთი ძალიან ხარისხიანი კომპანიის ორგანიზებით.